საქართველოს 60 ქულო ავტოკეფალურ მართლმადიდებელ ეკლესიასა და საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შორის ტყის მართვისა და ბიომრავალფეროვნების სფეროში თანამშრომლობის შესახებ გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში ჩამოყალიბებული კომისიის პირველი სხდომა გაიმართა. შეხვედრა საპატრიარქოში შედგა. სხდომის მონაწილეებს სიტყვით მიმართა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ. გულითადათ მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მინდა მადლობა გითხრათ ყველას. ეს მემორანდუმი, რომელიც შედგა საპატრიარქოსა და ეკლესიასა და სამინისტროს შორის, არის ნამდვილად ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი და მე მინდა, როგორც თქვენ, ასევე ხელისუფლებასაც მადლობა უთხრა და ეს ჩვენი ერთობა გულისხმობს ჩვენი ბუნების გადარჩენას, ჩვენი ბუნების დაცვას, ჩვენი ქვეყნის გაძლიერებას. როგორც ამბობდნენ, აი გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაშია ნათქვამი, რომ თქვენთან არს სულიერი კეთილი, ხოლო ჩვენთან არს ხორციელი. და ესე შევაზავოთ ერთმანეთს. და ესე მოდიოდნენ ჩვენი წინაპრები და ეს ჰქონდათ ეს განცდა, შეგნება, ესე მოიტანეს ჩვენი ქვეყანა და ესე გადაარჩინეს და აი დღეს იმედი გვაქვს, ძალიან გვახარებს სამუშაო შეხვედრის დაწყება და იმედია, რომ ეს იქნება მაგალითის მიმცემი სხვა სფეროებისთვისაც ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის ესეთი ურთიერთობებისა. მერტი შეგვეციოს აი ამ ძალიან კეთილ საქმეში და წარმატება მოგხსნას. დამსწრე საზოგადოებას სიტყვით მიმართა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ კახა კაკაბაძემ. იმ ურთიერთ გაგების მემორანდუმის ხელმოწერის შემდეგ პირველი სხდომა დღეს და მადლობა ამ სხდომის ჩატარებისთვის. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო სრულად მზად არის გვერდში დაუდგეს საპატრიარქოს, იმიტომ რომ საპატრიარქოს როლი ბიომრავალფეროვნების გადარჩენაში, მის დაცვაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი მხრივ კიდევ იმ ტყეებს, რომელიც გადაეცემა მომავალში საპატრიარქოს საკუთრებაში, რომ კრადი მართვის მექანიზმები შეიქმნას ამაში აბსოლუტურად მაქსიმალურად ვიქნებით გვერდში, თქვენ გვერდში, რომ ერთობლივად ისეთი სწორი მექანიზმები იქნება შემუშავებული, რომელიც მერე სწორად წაუძღვება საქმიანობას. დღევანდელ სხდომაზე დაამტკიცეს კომისიის წევრები, აირჩიეს კომისიის თავმჯდომარე, თანათავმჯდომარე და კოორდინატორი. აღსანიშნავია, რომ კომისიის თავმჯდომარედ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხრიდან კომისიის წევრებმა აირჩიეს კარლო ამირგულაშვილი. საპატრიარქოს მხრიდან თანათავმჯდომარე გახდა გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია. კომისიის კოორდინატორია გოჩა არომიშიძე. სხდომას სრულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსი, ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტი თეოდორე, გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია, სრულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მდივანი დეკანოზი მიქაელ ბოტკოველი, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი დეკანოზი იოანე გორელიშვილი, საპატრიარქოს საეკლესიო დაცული ტერიტორიების სამსახურის მრჩეველი დეკანოზი პეტრე ხუმარაშვილი და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეგახსენებთ, რომ საქართველოს 60 ქულო ავტოკეფალურ მართლმადიდებელ ეკლესიასა და საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შორის ტყის მართვისა და ბიომრავალფეროვნების სფეროში თანამშრომლობის შესახებ მემორანდუმი 2024 წლის 14 მარტს გაფორმდა. მოგახსენებათ, რომ ცოტა ხნის წინ მოეწერა ხელი მემორანდუმს საქართველოს საპატრიარქოსა და სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტროს შორის თანამშრომლობაზე, რომელიც ეხებოდა სატყეო და დაცული ტერიტორიების სფეროს. დღეს შედგა ერთობლივი კომისიის პირველი სხდომა და უკვე იქნა დაგეგმილი მუშაობის რეჟიმი, ის პირველი ნაბიჯები, რომელიც უნდა გადაიდგას საეკლესიო დაცული ტერიტორიების მიმართებაში და სახელმწიფო
სტრუქტურასთან ერთად განხელული იქნა ჩვენი მუშაობის მიმართულება. მინდა აღნიშნო, რომ ეს ძალზე მნიშვნელოვანი საკითხი არის. ჩვენ მოგვიწევს აღრიცხოთ ყველა ის ტერიტორიები, რომელიც საქართველოს საპატრიარქოს გადაეცა და გადაეცემა საკუთრებაში იმ წესითა და კანონმდებლობის დაცვით, რომელიც მოქმედებს საქართველოში სატყეო და დაცული ტერიტორიების მიმართებაში. ასე რომ აი დღეს უკვე პირველი ნაბიჯი გადაიდგა და გჯერა, რომ ერთობლივი თანამშრომლობა წარიმართება სასიკეთოთ ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ეკლესიისა. საპატრიარქოსა და სამინისტროს შორის მოხდა მემორანდუმის გაფორმება და ამ მემორანდუმის გაფორმების შემდგომ, რომელიც მოიაზრებს თანამშრომლობას გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსი საქართველოს საპატრიარქოსთან ტყისა და ბიომრავალფეროვნების დაცვისა და მართვის საკითხში, გადაწყდა, რომ უნდა შეიქმნას კომისია. დღეს სწორედ გაიმართა კომისიის პირველი სხდომა. სხდომაზე კომისიამ განიხილა და აირჩია თავმჯდომარე და თანათავმჯდომარე, კომისიის წევრები და განისაზღვრა ის ეპარქიები და ის პოტენციური საქმიანობები, განსაკუთრებით დღის საკითხებში თანამშრომლობასთან მიმართებაში, რომელიც კომისიას უკვე მომდევნო პერიოდში მოუწევს იმუშაოს, როგორც სამუშაო ფორმატში, ისე კომისიურად.